თქვენ დაგიმტკიცდეთ SMS სესხი, ასე იწყება მოკლე ტექსტური შეტყობინება, რომელსაც საქართველოში თითქმის ყოველი მეორე ადამიანი თვის განმავლობაში ერთხელ მაინც იღებს. სესხის თანხა განსხვავებულია, თუმცა სესხის აღება არც ერთ მიმღებს არ მოუთხოვია. თვითნებურად დამტკიცებული სესხის შედეგად კი მომხმარებელს თანხის გამოტანა სწრაფი გადახდის აპარატიდან ან ბანკომატიდან რამდენიმე მარტივი პროცედურის შედეგად შეუძლია. ფაქტი, რომ კომერციული ბანკების მსგავს შეტყობინებას თითქმის ყველა იცნობს, ქუჩის გამოკითხვითაც დასტურდება. თამარ ციკლაური, ნიკა წეველიძე დეტალებით. რამდენიმე მობილური ტელეფონი და თითქმის იდენტური SMS შეტყობინებები. თითოეულ შემთხვევაში მომხმარებელს სხვადასხვა კომერციული ბანკი უკვე დამტკიცებული SMS სესხის შესახებ ატყობინებს. თუმცა სანამ მომხმარებელი რომელიმე კომერციული ბანკის მევალედ იქცევა, მარტივი პროცედურა უნდა გაიაროს. ის რომ მსგავსი რისკის წინაშე მოქალაქეები ხშირად გებიან, ამას გამოკითხვაც ადასტურებს. საკმაოდ ხშირად მოდის ხოლმე მსგავსი შეტყობინებები კვირაში რამდენჯერმე სხვადასხვა ბანკებისგან. როცა ბანკებისგან SMS-ები მომდის, უბრალოდ ყურადღებას არ ვაქცევ მათ, რადგან არ მაქვს სურვილი რომ ჩამითრიონ. თქვენ დაგიმტკიცეთ 300 ლარიანი სწრაფი სესხი. მარიკა არევაძე ერთ-ერთი კომერციული ბანკიდან ბოლოს მოსულ SMS გვაჩვენებს. ბანკი ამ შემთხვევაში მას ატყობინებს, რომ 300 ლარიანი სესხი დაუმტკიცდა. ახალგაზრდა ადვოკატთა ასოციაციის თანადამფუძნებელი იმ გაურკვევლობაზე საუბრობს, რის წინაშეც ხშირად მომხმარებლები დგებიან. არ არის ინფორმირებული მსესხებელი მთელი რიგი საკითხების შესახებ, რომელიც მას დაეხმარება რისკის სრულად აღქმაში და გაგებაში. მსგავსი SMS შეტყობინება არაერთხელ მისვლია პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილესაც. ამბობს, რომ მსგავსი შეტყობინებებით ბანკები კანონს არ არღვევენ, თუმცა ფიქრობს, რომ მსგავს საკითხებზე საკანონმდებლო ორგანოში მსჯელობა საჭიროა. ისევ სესხი დაგიმტკიცა, მეც მომსვლია ზღვარზე ესეთი რამ. Რამდენიმე ბანკიდან ეს ბუნებრივი არ ნიშნავს იმას, რომ მე რაიმე ვალდებულება მივიღე, რაიმე საკანონმდებლო ინიციატივა ამ კუთხით არ არის, თუმცა ვფიქრობ, რომ მსჯელობა ეგეთ თემებზე, ზოგადად განსაკუთრებით უფლებების დაცვის მიმართულებით, ალბათ არის სწორი. SMS სესხები რისკი ბანკებისთვის თუ მომხმარებლებისთვის. ექსპერტი ლევან კალანდაძე მიიჩნევს, რომ კომერციული ბანკების მიერ მსგავსი სახის კამპანია კანონს საწინააღმდეგო არ არის, მაგრამ მსგავსი შეთავაზებისას მომხმარებლები უფრო მეტი რისკის ქვეშ დგებიან ვიდრე ბანკები. კომერციული ბანკების მხრიდან მსგავს კამპანიებს ვადაგადაცილებული პრობლემური სესხების ზრდის ფონზე ახალი სესხებლების მოზიდვის ერთ-ერთ გზად აფასებენ საზოგადოება და ბანკებში. ბანკს მით უმეტეს ახლა, როდესაც შემცირებულია ერთობლივი მოთხოვნა მთლიანად სესხებზე, უნდა აღინიშნოს, რა თქმა უნდა, ბანკი დამატებითი მარკეტინგული კამპანიებით ცდილობს, რომ თავისი პროდუქტი გაყიდოს. ეს არის მარკეტინგული, მოდი ასე ვთქვათ, ტრიუკი, რომელსაც სამწუხაროდ ძალიან ბევრი წამოეგება. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არ არის კანონდარღვევა, თუმცა ძალიან საფრთხილო, სახიფათო ტენდენცია, მით უმეტეს მოსახლეობისთვის, რომელსაც გადახდის უნარიანობის არც თუ სასურველი სტანდარტი გააჩნია. რამდენად აქვს ბანკებს გათვლილი მომხმარებლის ინტერესები მსგავსი შეტყობინებების გაგზავნისას. ლიბერტი ბანკი, რომელიც ასეთი შეტყობინებების ერთ-ერთი ხშირი გამგზავნია, ამ თემაზე მხოლოდ მოკლე განცხადებას ავრცელებს. მასში ნათქვამია, რომ ასეთი შეთავაზების გაგზავნა მხოლოდ მას შემდეგ ხდება, რაც ბანკი პოტენციური კლიენტის სტატუსსა და მის შემოსავლიანობას ამოწმებს. ანალოგიური პასუხი აქვს საქართველოს ბანკშიც. SMS სესხი, ისევე როგორც ნებისმიერი სხვა ტიპის სესხი, მტკიცდება იმის დამიხედვით, თუ რამდენად გადახდისუნარიანი არის მომხმარებელი. სანამ მსგავსი შეტყობინების შემდეგ მომხმარებელი სესხის აღების გადაწყვეტილებას მიიღებს, ექსპერტები მომხმარებელს დაფიქრებისკენ მოუწოდებენ.